ჩვენ მაჟორიტარობის კანდიდატი დადგინდა, რომ აქ ჩვენ გვინდა გადიუხდება და 200 ზუსტად მისი მეზობლები სია. შენ მეზობელი არის ვინა? Aroche, აი ვერ გამევიდნენ მინდა რო აღარ. ჯერჯერ დაასტი კომპლექს. აგერ ფაქტია, ხო? ვინა? Ჩვენ რა რაცა ხდება კიდე. და რამდენია? დავა, რანა, აი ახლა დაწავარფი მონაცემები. ცილია სოციოოცნების ეს წარმომადგენლები ვიღაც და იგივე დაუშვათ აი დუმბაძე კახა ხო აი ტელეფონის ნომრით მითითებული ჟდანა უბნის შესასვლელში და პირდაპირ შემსვლელ ამომრჩეველ ზეუბნება ხო იცი აქ ყავხარ სიაში და აი ამ ადამიანების სია რომელთა ნაწილი არის სოციალურად დაუცველი და მეორე ნაწილი ნუ რაღაც ნაწილი არის პენსიონერი პირდაპირ აფრთხილებენ და ეუბნებიან რომ თუ თქვენ 41 არ შემოხაზავთ ამ შემთხვევაში გაგიუქმდებათ. ამის დამადასტურებელს აქვენ სია ხელში და აქვთ პლუსები დასმული. ეკავა პასტა ფურცელი და ეუბნებოდა რომ ხო გვიცით გუში რა გითხარით და რის თაობაზე გესაუბრეთო. სიები გამოართვი ხელიდან დიდი ჩხუბის და ფიზიკური გაწოლის ზეწოლის მიუხედავად გამოართვი და წამოვიღე საარჩევნო კომისიასაც მიუმართე ის დამიზიანენის ჩემი CSKO-ს მინიჭებული უფლება შევასრულებია და ჩამოვიდანე ოფისში. ოცნების წარმომადგენლების ჩარევით მოხდა იქა რომ გაიყვანეს და მოაცილეს იმ ტერიტორიას ის კოორდინატორი. არავის არი ამომრჩეველთა მოსკვიდა და არაფერი საერთოდ უბრალოდ ვიდექი უგუნისე გარეთ რაც იყო ჩემი მოვალეობა და ვინც იყო ჩემი მომხრე და ვიცოდანაც ვიცოდი რომ ის იყო ჩემი მომხრე ვიყავი და იმ ახალს უბრალოდ ვნიშნავდი თქვენ ინფორმაცია საიდან ქონდათ რომ თქვენი მომხრეები იყვნენ ეს ხალხი პირადად მათგან არავის არი მოკარე ახლა დაგაგმოგირე გავთ და დაგალაბარა ერთად აქცენო ყველანაირ ბასო